დღეს ვართ Big Chef-ის კაფე-რესტორანში, გაგიკვირდებათ და Grand Mall-ში მდებარეობს და უნდა გავსინჯოთ ეს ულამაზესი ხელოვნების ნიმუშები. ესე იგი, აქ გვაქვს კრევეტები გრილზე, შემწვარი საქონლის მედალიონები, ორაგულის ჯამი, ძვილი სტეიკის სალათი, ხრაშუნა მანტი, ზღვის პროდუქტების სალათი და გრილზე შემწვარი ანტრიკოტი. სტარტერისთვის აქ გვაქვს ხრაშუნა მანტი და მოდით ამით დავიწყოთ. ეს არის ღუმელში გამომცხვარი მანტები, მაწვნის და პიტნის სოუსით და შიგნით არის საქონლის ხორცი. აუცილებლად უნდა ავღნიშნო, რომ ძალიან მიყვარს, როცა რესტორნებში არის გამოყენებული მაწონი, ან მაგალითად არაჟანი მაიონეზის მაგივრად და აქ მაგალითად არის გამოყენებული თურქული გაწურული მაწონი პიტნასთან ერთად. გავაგრძელოთ უკვე სალათებით. აქ მაქვს ზღვის პროდუქტების სალათი და ცალკე არის სტეიკის სალათი. დავიწყოთ ზღვის პროდუქტებით. თქმა უნდა, პირველი გავსინჯე კრევეტი და კრევეტი არის იდეალური, რაც მთავარია არ არის გადახარშული და კრევეტების გარდა აქ არის ორაგულის ნაჭრები და კალმარიც. ხორცი არის ურბილესი, როგორიც უნდა იყოს ძალიან კარგად შემწვარი სტეიკი. ის გამოყენებული სოუსი ბალზამიკო, ხორცი არის ძალიან რბილი და სხვათა შორის თურქული სამზარეულოს გავლენა ძალიან იგრძნობა ზუსტად ხორცის გემოში. ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ძალიან ალამაზებს ისეთი ხედი მთლიან ბულვარზე და შავ ზღვაზე. შემდეგი კერძი არის კრევეტები გრილზე და მოდით აქვე გეტყვით ამ რესტორნის ძალიან ხშირი სტუმარი ვარ პირველ რიგში იმის გამო და მე თანხმებით რომ სასწაულად გამოიყურება ვიზუალურად, მეორე კი მიზეზი, მთავარი მიზეზი არის კერძები არის უჯანსაღესი. წარმოიდგინეთ, ზაფხულში ჩამოხვედით, ძალიან კარგ ფორმაში ხართ და გინდათ გემრიელად ჭამოთ, მაგრამ გეშინიათ რომ დაკარგავთ ფორმას. ამიტომ ჭამთ გემრიელ ჯანსაღ საჭმელს და ეს კერძები ზაფხულის ბოლომდე არც გეტყობათ. შოკში ვარ, ეს არის სოკოს ჩაშუშული კარტოფლით და ლაიმის სიმჟავე ძალიან უხდება ცალკე კრევეტისთვის და ცალკე ჩაშუშულს. ბოლოს, რა თქმა უნდა, მთავარი კერძები. აქ მაქვს ორნაირი ხორცის კერძები, საქონლის ანტრიკოტი უკვე კარტოფილთან და ბოსტნეულთან შემწვარი გრილზე, საქონლის მედალიონები. დრესინგისთვის კი არის გამოყენებული რუკოლა და პომიდორი ჩერი. მას შეხედეთ მედალიონების შეწვის იდეალური დონე. ძალიან მიყვარს ეს ადგილი, ყველაფერი არის უგემრიელესი და მოკლედ Big Chef-ი არის ის ადგილი, სადაც დილით მოხვალ იდეალური საუზმისთვის, ლანჩზე შემოივლი, საღამოს მიირთმევ უგემრიელ ზვაღშამს. ამის გარდა ულამაზესი მზის ჩასვლა გელოდება, ამას შეხედეთ რა მზის ჩასვლა იქნება ამ ხედზე.